მოგესალმებით, საღამოშვიდობის. მე ვარ ვახო ჯაფარიძე, რეიკის ოსტატი და მასწავლებელი და ამ ვიდეოში მინდა ვისაუბროთ იმაზე, თუ რა მნიშვნელობა აქვს ჩვენი პირველი ჩაკრის ჰარმონიულ მუშაობას. რა ნიშნები აქვს, ასე ვთქვათ, პირველი ჩაკრის მუშაობის დარღვევებს, როგორ მივხვდეთ, რომ ენერგიის მეშვეობით უნდა გამოვაჯანსაღოთ ჩვენი პირველი ჩაკრა, ანუ მულადხარა ჩაკრა. ზოგადად რომ ვთქვათ, ჩაკრები ეს არის ჩვენი ენერგეტიკული სხეულების ორგანოები, რომლებიც გვეხმარება სამყაროს ენერგიის გადამუშავებაში და მის, ასე ვთქვათ, ჰარმონიულად ათვისებაში. იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე ჩაკრის მუშაობა არის დარღვეული, აქ შეიძლება ამას მოყვეს როგორც ორგანიზმის დაავადება იმ ზონებში, რომელიც პასუხისმგებელია, რომელზეც არის პასუხისმგებელი ესე თუ ის ჩაკრა, ასევე შეიძლება ჩვენი ცხოვრების სოციალური მხარეების დეფორმაციაც გამოიწვიოს ამ ამბავმა. ხო და ამიტომ გადავწყვიტე, ნელ-ნელა ასე მივყვეთ, განვიხილოთ ყოველი ჩაკრა. ამასობაში თუ გიჩნდებათ შეკითხვები ამასთან დაკავშირებით, ამ თემასთან დაკავშირებით, აუცილებლად გაიაზრეთ და სანამ გიყვებით ამას ყველაფერს მომწერეთ, მე არ დავკარგოთ დრო დაფიქრებაზე და მოწერაზე. ხო და მაშასადამე დავიწყეთ. ესე იგი, პირველი ჩაკრა, რომელსაც ქვია ასევე მულადხარა ჩაკრა. პირველი ჩაკრა განლაგებულია საზარდულის არეში, კუდუსუნის არეში და მისი ფუნქციაა ჩვენი გადარჩენისთვის და სიცოცხლის შენარჩუნებისთვის აუცილებელი ენერგიის ათვისება, მიღება, გადამუშავება და აკუმულირება. ესე იგი, როგორც ვთქვით, ამ ჩაკრის მუშაობა დაკავშირებულია ჩვენს საბაზისო მოთხოვნილებებთან, გადარჩენასთან, უშუალოდ სიცოცხლესთან, ხო? აქვე შეიძლება გავავლოთ ესეთი სოციალური პარალელი, ზუსტად ჩვენი პირველი ჩაკრაა პასუხისმგებელი იმაზე, თუ გვაქვს თუ არა უნარი ზოგადად, ასე ვთქვათ, გამოვიმუშაოთ იმდენი ფული, ან მოვიზიდოთ ჩვენ ცხოვრებაში იმდენი ფული, რომ ელემენტარულად ჩვენი სასიცოცხლო მინიმუმი უზრუნველყოთ. აი, თუ ადამიანს ყოფნის ფული მხოლოდ აი სულ მინიმალურზე, ხო, მის ცხოვრებაში, არანაირი ფუფუნება, ან ამასაც ვერ აკეთებს, ეს არის ზუსტი ნიშანი, ასე ვთქვათ, იმისა, რომ პირველ ჩაკრაში ენერგიის მოძრაობა არის დარღვეული და არის საჭირო, ასე ვთქვათ, ჩაკრის შეიძლება გაწმენდა, გამოჯანსაღება, ენერგიის ნაკადის ნორმალიზაცია და ზოგ შემთხვევებში ამ ჩაკრის მუშაობის ინტენსიფიკაციაც კი. ეს იმ შემთხვევებში, მაგალითად, თუ ადამიანს ჭირს რაღაცა სერიოზული დაავადება და თუ სხეული დაავადდა, ესეც ნიშნავს იმას, რომ პირველ ჩაკრას უნდა მივხედოთ აუცილებლად. ასევე მულადხარა ჩაკრის, პირველი ჩაკრის მუშაობის ხარისხიანობის მაჩვენებელია ის, თუ რა ურთიერთობა გვაქვს ქონებასთან, უძრავ ქონებასთან თუ გნებავთ, ხო? ჩვენს სასიცოცხლო სივრცესთან. რაც უფრო კომფორტულია ჩვენი სასიცოცხლო სივრცე, მით უფრო მიუთითებს ეს იმაზე, რომ ჩვენი პირველი ჩაკრის ვიბრაციები არის ნორმაში. ასევე კიდევ ერთი მაჩვენებელია პირველი ჩაკრის კარგი მუშაობისა, რომ ადამიანს აქვს უნარი იქონიოს რამდენიმე უძრავი ქონების ობიექტი. იმ შემთხვევაში, მაგალითად, თუ ადამიანი მუდმივად ცხოვრობს ნაქირავებში ან სადღაც სხვაგან, ხო, აი არა აქვს თავის საცხოვრებელი ადგილი, ეს ნიშნავს იმას, რომ პირველ ჩაკრაზე თუ ვიმუშავებთ, ასე ვთქვათ, გამოვაჯანსაღებთ პირველი ჩაკრის მუშაობას, ამ მიმართულებითაც მნიშვნელოვნად წავალთ წინ. ასევე პირველი ჩაკრის ნორმალური მუშაობის მაჩვენებელია კარგი ურთიერთობები ჩვენს სანათესაოსთან. თუ ასე ვთქვათ, სანათესაოში, საჯიში-საგვარეულოში ვერ არის ურთიერთობები დალაგებული კარგად, ეს ნიშნავს იმას, მათ შორის და თუ ჩვენ ვართ ჩართული ამ, ასე ვთქვათ, დაულაგებელ ურთიერთობებში, ეს იმის მანიშნებელია, რომ პირველი ჩაკრა არის ნორმაში მოსაყვანი. ასევე
პირველი ჩაკრის მუშაობის ნორმის დარღვევაზე მიუთითებს ზოგადად უენერგიობა, გადაღლილობის მდგომარეობა. როდესაც გეღვიძება დილით და უკვე დაღლილი ხარ, ხო? ან ძალიან მალე იღლები, ეს ნიშნავს იმას, რომ პირველი ჩაკრა ვერ აწვდის ელემენტარულად ორგანიზმს საცოცხლო ენერგიის საჭირო რაოდენობას. ადამიანი მალე იღლება და საჭიროებს აღდგენას ოღონდ სხვა გზებით. ასევე თუ ხშირად ცივდება მაგალითად ადამიანი, ხო, დადაბლებული იმუნიტეტი თუ აქვს, აქაც პირველ ჩაკრასთან გვაქვს საქმე. ასევე თუ დარღვეული აქვს ნივთიერებათა ცვლა, ნივთიერებათა ცვლის სიჩქარეა შენელებული, ხო, აქვს ზედმეტი წონა, ჭარბწონიანობა, არ მოწონს თავის ფიგურა, იმიტომ რომ ეს მომატებულ კილოგრამებთან არის დაკავშირებული. აქაც გვაქვს საქმე პირველი ჩაკრის მუშაობის დარღვევებთან და ესეც მოსაყვანია ნორმაში. ასევე თუ სხეულზე ვსაუბრობთ, ხო, პრობლემები, რომლებიც ჩნდება ფეხებზე, კუდუსუნში, სახსრებში, განსაკუთრებით მენჯის ძვლებში, მაგალითად, ხო, კბილებს, რაც შეეხება, ასევე თმებს, ასევე თუ ადამიანს ახასიათებს ისეთი როგორც არასასიამოვნო სუნი, რასაც გამოყოფს მისი ორგანიზმი, ოფლიანობა და ამ შემდეგ. ესეც პირველი ჩაკრის თემებია სულ და პირველი ჩაკრის მუშაობის ნორმალიზაციას მოყვება ამ პრობლემების სწრაფად ან თანდათანობითი დალაგება. ასევე საინტერესოა, რომ როდესაც ადამიანებს აქვთ პირველ ჩაკრასთან პრობლემები, ხო, მათ ხელში მატერიალური ნივთები ადვილად ზიანდება ხოლმე. ტყდება, ტანსაცმელი იხევა, ხო, ადამიანები რაღაც მოკიდა რაღაცას ხელი აუცილებლად გაწყდება. ეს ნიშნავს ზუსტად იმას, რომ ამ ჩაკრასთან გვაქვს სამუშაო, ნორმაშია მოსაყვანი. ასევე პირველი ჩაკრის პრობლემებზე მიუთითებს ის მომენტი, რომ ადამიანს სულ აუგზაური აქვს, ასე ვთქვათ, სახლში ან სამუშაო ადგილას, ხო? თუნდაც მაშინ, როდესაც ყველაფერს დაალაგებს, ყველაფერს დადებს თავის ადგილზე, ეს ძალიან მცირე დროს გრძელდება ხოლმე და როგორც ეს ცოტა ხანში ისევ აუგზაურია ხოლმე. ესეც იმის მანიშნებელია, რომ პირველ ჩაკრაში ენერგიის მოძრაობა არის დარღვეული. ასევე თუ ადამიანს უჭირს ფულის შენახვა, ფულის გადადება, ფულის, ასე ვთქვათ, გარდაქმნა, გაიგაგებით, ხო? მაგალითად, გაქვს რაღაცა ფული, ისე დააბანდო ეს ფული, ისეთ რაღაცაში დახარჯო, რაც კიდე მოგიტანს მაგალითად ფულს, რაც გააძლიერებს შენს ფინანსურ უსაფრთხოებას. ინვესტირების ხელოვნებას ორი გაწყვეტილება ამ მიმართულებით, ესეც უკავშირდება პირველი ჩაკრის ენერგიას. თუ ადამიანი კარგავს ფულს, პარავენ ამ ფულს, ხო? აქაც პირველ ჩაკრასთან გვაქვს სამუშაო. მოკლედ, ეს რეჟიმე რო გავაკეთოთ, მატერიალური სიკეთეების მეშვეობით, ხო, თუ გამოსდის ზედმეტი წონის დაგროვება, ფულს კი არ აგროვებს, კილოგრამებს აგროვებს. ეს ნიშნავს იმას, რომ პირველ ჩაკრასთან გვაქვს ძალიან აქტიურად სამუშაო. არსებობს მრავალი მეთოდი მასთან მუშაობისა. მე შემიძლია შემოგთავაზოთ ესეთი საინტერესო მეთოდი, რომელსაც ქვია რეიკი, რომელიც წარმოადგენს იაპონურ მიმდინარეობას სასიცოცხლო ენერგიასთან მუშაობისა და რომელშიც არის საკმაოდ საინტერესო ტექნიკები ზოგადად როგორც მთლიანად ორგანიზმის გამოჯანსაღებისა, ისე ჩაკრებთან მუშაობისა და ცალკეულად ყოველი ჩაკრა როგორ მოვიყვანოთ ნორმაში და როგორ დავაბალანსოთ მათი მუშაობა ასე ვთქვათ, ერთმანეთის მიმართ. თუ ხართ ამით დაინტერესებული, 15 ნოემბერს აგერ ამ page-ზე დევს ანონსი დილიდან საღამომდე 1 დღე, ესე იგი 10-დან 6-მდე გვაქვს რეიკის პირველი საფეხურის ტრენინგი, სადაც ამაზე ვისაუბრებთ ძალიან დაწვრილებით, შეგიძლიათ გაეცნოთ და დაინტერესების შემთხვევაში მომწეროთ პირადში. ახლა კი წავიკითხოთ თქვენი შეკითხვები, შეკითხვა. რა გზები არსებობს იმის დასარეგულირებლად, რაც
და დასაბალანსებლად. მაგალითისთვის დაუარეთ თქვენს სახლს და გადაარჩიეთ ყველა ზედმეტი ნივთი. ხო და ან გააჩუქეთ, ან გადაყარეთ, ან რაღაცა ქენით, ხო? მაშინვე შეატყობთ, რომ პირველი ჩაკრის მუშაობაზეც აისახება ეს პოზიტიურად. ზოგადად თუ გრძნობთ, როგორ მოძრაობს ენერგია, შეგიძლიათ გაცნობიერების გზით იმუშაოთ პირველ ჩაკრაზე, შეიძლება მედიტაციის გზით იმუშაოთ პირველ ჩაკრაზე, შეიძლება სიყვარულის ენერგიით გავაკეთოთ ეს ამბავი, კეთდება ძალიან მარტივად სხვათა შორის, თუ გნებავთ, შეგვიძლია პირდაპირ ახლა გავაკეთოთ, თუ ხართ იმ პირობებში, თუ შეგიძლიათ იმ პირობებში ამის გაკეთება, სადაც ხართ, ძალიან მარტივია. თუ გაქვთ რეიკის ინიციაცია, შეგიძლიათ ჩემთან ერთად გააკეთოთ, ასე ვთქვათ, ეს სავარჯიშო, რომელსაც გავაკეთებთ ახლა პირველ ჩაკრაზე, თუ არ გაქვთ რეიკის ინიციაცია, ხო? მაშინ გამოიყენეთ სიყვარულის ენერგია. იმისთვის, რომ სიყვარულის ენერგია გამოვიყენოთ, გააკეთეთ კონცენტრაცია თქვენს გულზე, დაფიქრდით ადამიანზე, რომელიც ძალიან გიყვართ და როდესაც იგრძნობთ ფიზიკურად სხეულში სიყვარულის ნაპერწკალის გრძნობას, ხო? შემდეგ წარმოიდგინეთ, რომ გადით დაუცებ. ეს უზარმაზარ ნათებად გადაიქცა, რომელმაც შეავსო მთელი თქვენი ველი, ხო, გაცდა, ანუ ფიზიკური სხეულის ფარგლებს. შემდეგ წარმოიდგინეთ, რომ ეს ნათება, ეს სიყვარულის ენერგია წამოვიდა თქვენს ხელებში. და შეასრულეთ ის ტექნიკა, რომელსაც მე გთავაზობთ. ისინი, ვისაც გვაქვს რეიკის ინიციაცია, შეგვიძლია შევიდეთ, გავააქტიუროთ რეიკის ნაკადი, ხო? მაგალითად, ასეთი მიზნობრიობით, რომ ვთხოვოთ რეიკის, რომ ის მან დაარეგულიროს ჩვენი პირველი ჩაკრის მუშაობა ყველაზე ეკოლოგიური და ჰარმონიული გზით. თუ გაქვთ მეორე ან მესამე საფეხური, შეგიძლიათ შესაბამის სიმბოლოები გამოიყენოთ, თუ მხოლოდ პირველი საფეხური, მაშინ მუშაობთ, მხოლოდ პირველი საფეხურის ინსტრუმენტებით. შემდეგ ვაკეთებთ ასეთ რამეს, ხო? ერთი ხელი მიდის კუდუსუნის არეში, იქ სადაც არის, ასე ვთქვათ, პირველი ჩაკრის შემომავალი ნაწილი, იმიტომ რომ ენერგია შემოდის ზურგის მხრიდან და მიედინება წინ, ხო? მეორე ხელი საზარდულის არეში, ასე ვთქვათ, პირველ ჩაკრას ამგვარად ფარავთ წინიდან და უბნიდან. და მივცეთ საშუალება, გნებავთ სიყვარულის ენერგიას, გნებავთ რეიკის და არეგულიროს ჩვენი პირველი ჩაკრის მუშაობა. ზოგადად, თუ ყველა ის პრობლემა, რომელიც მე აღწერე, რომელიც უკავშირდება პირველ ჩაკრას, არ გახასიათებთ, მაშინ საკმარისია 3 წუთი. თუ გახასიათებთ, შეგიძლიათ დაიკავოთ 6 წუთიც, 9 წუთიც, 12 წუთიც. იმდენხანს, რამდენხანს წამოვა ენერგია. ამ დროს წარმოიდგინეთ, რომ თქვენი პირველი ჩაკრა ივსება ისეთი კაშკაშა წითელი ფერის ენერგიით, წითელი ფერით. გავჩერდეთ 3 წუთიანი ფორმატი ავირჩიოთ, თუ ისურვებთ, თქვენ შეგიძლიათ დამოუკიდებლად დაამუშავოთ მერე ეს უფრო ვრცლად. იმისთვის, რომ მოვიყვანოთ ჩაკრა ჯანსაღ მდგომარეობაში, უფრო შეიძლება ჩაკრა პრინციპში არ არსებობდეს, საერთოდ მოშლილი იყოს. შეიძლება ბრუნავდეს საპირისპირო მიმართულებით და ენერგიას კი არ გაწვდიდეს, არ პირიქით გაცლიდეს. შეიძლება ჩაკრა იყოს ბლოკირებული შენი აზროვნებით, მაგალითად, ნეგატიური აზრები ჯანმრთელობის შესახებ, ფინანსების შესახებ. შეიძლება ეს იყოს სხვისი ინტროექტები პირველ ჩაკრაში, რომელიც უშლის მის ნორმალურ ფუნქციონირებას. არ აქვს მნიშვნელობა, რასთან გვაქვს საქმე. იმისთვის, რომ ჩაკრის
მდგომარეობა მოვიყვანოთ ნორმაში, აი 3 კვირიდან და ზემოთ. ხო, აი მინიმუმ 3 კვირა ვიმუშაოთ ყოველ დღე თითო ჩაკრაზე. ნელ-ნელა გავივლით 7-ვე ჩაკრას და იმ პრობლემებს, რომლებიც უკავშირდება 7-ვეს და იქ თქვენ გადაწყვეტ ნელა-ნელა თითო ჩაკრაზე სამუშაოთ რამდენი დრო გინდათ. იმიტომ რომ შეიძლება ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, ერთ სეანსში გავაერთიანოთ. ასევე პირველი ჩაკრის ენერგია უკავშირდება მიწას, მიწის სტიქიას. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ თქვენი პირველი ჩაკრიდან ენერგიის ნაკადი ჩადის ფეხებში, ანუ თქვენი ფეხები ეს წარმოსახვის მეშვეობით წარმოიდგინეთ, რომ დაგრძელდა და ჩავიდა დედამიწის ცენტრამდე. და დედამიწის ცენტრიდან თქვენი პირველი ჩაკრა, გარდა რეიკის და სიყვარულის ენერგიისა, ივსება დედამიწის ენერგიით. ასევე მიწის ენერგიის ნაკლებობის შემთხვევაში, ხო, როგორც ფინანსური დოვლათი არ არის ხოლმე და ჯანმრთელობა, ასევე ადამიანს უჭირს კონკრეტულ მოქმედებებზე გადასვლა. გეგმავს და საბოლოო ჯამში არ ყოფნის ენერგია, რომ ადგეს და წავიდეს და იმოქმედოს. საკმარისია. უთხარით რეიკის მადლობა, დავამთავრეთ. მიაქციეთ ყურადღება, როგორ გრძნობთ თავს. ასევე ძალიან სასარგებლოა ჩაკრებზე მუშაობის დროს, ხო? აწარმოოთ დღიური. ორი სიტყვით დააფიქსიროთ ხოლმე მუშაობის დროს, რა აზრები მოვიდა თავში, რა ემოციები მოვიდა თავში, ზოგადად თქვენი შთაბეჭდილებები. იმიტომ რომ შეიძლება ასეთი მუშაობის დროს ცნობიერებაში შემოვიდეს, ამოიჭრას რაღაც მნიშვნელოვანი თემები, რომლებსაც ადრე ყურადღებას არ აქცევდით და რაღაც მნიშვნელოვანი გაცნობიერებები მოხდეს იმისა, თუ რა მიმართულებით უნდა შეცვალოთ თქვენი აზროვნება იმისთვის, რომ თქვენი პირველი ჩაკრა მუშაობდეს კარგად. ასევე მიაქციეთ ყურადღება პირდაპირ ახლა, როგორ გრძნობთ თავს, თუ ჩემთან ერთად აკეთებდით ამ სავარჯიშოს. თუ გვაქვს რაიმე შეკითხვები ან კომენტარები, მომწერეთ. სანამ დაწერთ შეკითხვებს, შეგახსენებთ, რომ რეიკის პირველი საფეხურის სრული ტრენინგი იგეგმება 15 ნოემბერს, ვისაც გნებავთ, გაეცანით დაწვრილებით პროგრამას ჩემს page-ზე, უსუი რეიკის ონლაინ სკოლა, მომწერეთ პირადში და დაგარეგისტრირებთ ტრენინგზე. ასევე შეიძლება მომწერეთ 1-დან 10-მდე, რამდენად სასარგებლო იყო თქვენთვის ეს ინფორმაცია პირველი ჩაკრის შესახებ. აი მანან აღწერს, რომ ჩამეძინა თითქმისო, ეს ნიშნავს იმას, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობით აკლდა ენერგია ჩაკრას და მოგადუნათ. იმის გამო, რომ იქ იყო ენერგიის ნაკლებობა, იწევდათ დაძაბულ მდგომარეობაში ყოფნა.
შესაძლებელია ყველა ჩაკრაზე გაკეთდეს, კი ბატონო, ეს სავარჯიშო. ოღონდ უნდა ვიცოდეთ დრო. ჯერ დიაგნოსტირება უნდა ჩავატაროთ იმ ნიშნების მიხედვით, რომლებსაც მოგიყვებით თანდათანობით, დღეს, ხვალზე, etc. და გეცოდინებათ უბრალოდ მაგალითად 3 წუთი გააჩეროთ ხელებით თუ შეიძლება 10-15 წუთი თითო ჩაკრაზე, იმიტომ რომ პრობლემურ ჩაკრებზე 2 მაგი და 3 მაგი რაოდენობით გჭირდება ენერგიის მიწოდება იმისთვის, რომ მისი მოქმედების ნორმალიზაცია მოხდეს. ასევე გადასარევად მუშაობს პირველ ჩაკრაზე, ასე ვთქვათ, ესეთი ტიპის სავარჯიშოები, იმ შემთხვევაში თუ გნებავს, თუ გსურს იმუნიტეტის გაძლიერება. განსაკუთრებით აქტუალურია ეხლა, პირდაპირ შეგიძლიათ, ხო? აკეთოს პროფილაქტიკური სეანსი. გააქტიუროთ რეიკი იმ მიზნით, რომ გააძლიეროთ თქვენი იმუნიტეტი ყველაზე ეკოლოგიური და ჰარმონიული გზით. პირდაპირ თქვათ, ხო? მე ვიწყებ რეიკის სეანსს იმისთვის, რომ ჩემი იმუნიტეტი გაძლიერდეს. და დაუთმოთ 3-დან 5 წუთამდე იმისთვის, რომ ამ პანდემიების და გრიპების პერიოდში გაზარდოთ თქვენი შანსები შეინარჩუნოთ ჯანმრთელობა. კეთილი, მე მგონი ყველაფერი ვთქვით, რაც ეხებოდა პირველ ჩაკრას, ასევე თუ გსურთ ენერგიით მუშაობის ცოტა უფრო ღრმად და საფუძვლიანად ათვისება, შეგახსენებთ 15 ნოემბერს რეიკის სემინარზე გეპატიჟებით, სრული ინფორმაცია დევს ამ page-ზე და მომწერეთ პირადში დაინტერესების შემთხვევაში. გისურვებთ მშვიდობიან საღამოს კი არა და ღამეს უკვე მე მგონი თბილისში და მომავალ შეხვედრამდე. კარგად.